შინდისის ჩვენება ლოს-ანჯელესში შედგა კიდევ რამდენიმეჯერ მოუყრის თავს კინოაკადემიის წევრებსა და მაყურებლებს ამავე ქალაქში ქართული ფილმი, ეს წინა საოსკარე კამპანია, ეს და სხვა თემები, რომელსაც დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. Oh God! Holy crap! სახიფათო მკვლელი თამაშები ახალი საფრთხე ჩვენს ოჯახებში. როგორ უნდა მივხვდეთ ბავშვის ქცევის მიხედვით, რომ რეალური საშიშროების წინაშე ვართ? რა უნდა ვიცოდეთ ეგრეთ წოდებული მართული თამაშების შესახებ და როგორ დავიცვათ ბავშვთა უსაფრთხოება და მათი უფლებები ციფრულ სამყაროში? ნახეთ პირველამდე. Oh my God! I'm dead. I'm dead. I'm dead. I got stuff on the wall. პატარა რო ვიყავი, ჩემმა შვილმა უნდა იმღეროს სასკარაში. ყოველთვის ამბობდა მახსოვს და მე ვეუბნებ დედა კარგი რა, მე ვინ მიმიღებს სასკარას აკადემიაში. ახდენილი ბავშვობის ოცნება, ქუთაისელი გოგო, რომელმაც მიზნად ლასკალას სცენაზე სიმღერა დაისახა და მიაღწია კიდეც. ძალიან ბევრჯერ ვიმღერე ამ თეატრში და ვარ უბედნიერესი ადამიანი. ცისანა გიორგაძის იტალიური ცხოვრება და ახალი ოცნება უმღეროს ქართველ მსმენელს. პირველამდე გასეირნება მილანში, ახალგაზრდა სოპრანოს სიმღერის ფონზე. სად არის ჭაღარა მთაწმინდა და რასაკვირველია დღეს ჩვენი გადაცემა თავის Facebook გვერდზე გთავაზობთ თემას, რომელიც ალბათ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანია წარადგინოს სწორედ ჩვენმა გუნდმა და რასაკვირველია ჩვენი გუნდის წევრმა ბაჩი ვალიშვილმა. ბაჩი, მოგესალმები. მოგესალმები ნინო, მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღევანდელი ჩვენი თემა და კითხვა არის როგორ აფასებთ ფილმის დაცვენ ვიცეკვეთ გარშემო მიმდინარე მოვლენებს. მე ამ შემთხვევაში ვერ გესაუბრებით როგორც ამ ფილმის მსახიობი, მე გესაუბრებით როგორც ამ გუნდის წევრი და გადაცემის თანაწამყვანი. და აქ არის ღია სივრცე, ჩვენ ყველანაირ აზრს ვიღებთ, ძალიან გახსნილი ადამიანები ვართ და ყველანაირ აზრს ბუნებრივი აქვს უფლება რომ იარსებოს და ყველას აქვს თავისუფლად გამოხატვის უფლებაც. ოღონდ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მშვიდობიანი ფორმებით და რა თქმა უნდა კანონის ფარგლებში. ასე რომ შეგიძლიათ თქვენი აზრი დააფიქსიროთ ჩვენს Facebook პოსტზე, page-ზე პირველამდე ნინო არაზაშვილთან ერთად. ნებისმიერ ამ რასაც ფიქრობთ ამ ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარე პროცესებს. მე მოგვიანებით. ბაჩი, მადლობა, ალბათ ეს იყო ყველაზე სწორი არჩევანი თემისთვის შენგან. მე მესმის რომ ამ ფილმის მსახიობს დღეს მედიის წარმომადგენელს აქვს კითხვა თავის მაყურებელთან, საზოგადოებასთან, რომელმაც უნდა შეაფასოს ეს ფილმი დღეს ქართულ პრემიერაზე. თემას დაუბრუნდებით, მოგვიანებით არაერთ გზის, ჩვენ შევეცდებით რომ თქვენი კომენტარებიც გავაჟღეროთ. მანამდე დღეს ილია ჭავჭავაძის დაბადებიდან 182 წლის თავზე სახლ-მუზეუმში ილიას სახელობის პრემიის ლაურეატებს დააჯილდოვებენ. პრემია საგურამო ყოველწლიური ჯილდოა, რომელიც უკვე მე-17-ად 7 ნომინაციაში გაიცემა. წელს პირველად ქართულ ენაზე მთარგმნელთან ერთად ჯილდოვდებიან აფხაზური, ოსური და ჩერქეზული ენების თარჯიმნები ირმა ოსია, მინა ლაზბამ, ლარისა ტუბწყაყვა და ნაირა ბეპიევა, რომლებმაც დავით მაღრაძის პოემა ჯაკომო პონტი თარგმნეს. საგურამოში პრემიერთან ერთად ილიას სახელმწიფო მუზეუმი დღეს ასევე გასცემს ილიას სახელობის მედალს სახელწოდებით მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა. ქართული კულტურისა და სულიერების წინაშე განსაკუთრებული ღვაწლისთვის მედალს დღეს ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტ ისაია გადაეცემა. ეს პრემია უპირველეს ყოვლისა ეძლევათ იმ ხალხს არა კონკრეტულ წიგნში, რომელიმეში ან პოეტური კრებული იქნება თუ პროზაული ან კრიტიკას შემდეგ, არამედ საერთო შემოქმედების გათვალისწინებით. ეს ჩვენი პრემია არ არის აღმოჩენების პრემია, არის უფრო დაფასების პრემია. დიდი სიამოვნება მომანეჭა, როცა ვთარგმნიდი და როცა ვკითხულობდი და ჩემთვის არის ძალიან დიდი ჯილდო ეს, როცა დაგვიფასეს და გვაძლევენ ამ ილია ჭავჭავაძის სახელობის რუსთაველის ფონდის პრემია. არ ველოდი სიმართლე რომ გითხრათ, რამდენი წელი ვთარგმნი, მაგრამ ეს პირველი ჯილდოა ჩემთვის და ნუ როგორ გითხრათ, ძალიან მეამაყება. ნებისმიერი ქართველისთვის არის ალბათ დიდი პატივი
თუ კი რაიმე თვალსაზრისით ილია ჭავჭავაძის სახელს დაუკავშირდება. წარმოიდგინეთ ახლა ლიტერატურათმცოდნისთვის, რომელსაც ილია ჭავჭავაძის პრემია გადაეცემა კრიტიკის დარგში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩემი ნამდვილად მოგზაურებული შრომის ძალიან მაღალი შეფასება. ოსკარისა და ოქროს გლობუსის კამპანიის ფარგლებში ლოს-ანჯელესში საქართველოს კანდიდატი ფილმის შინდისის ჩვენება გაიმართა. ჩვენებას ამერიკის კინოაკადემიის წევრები და საერთაშორისო მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩვენების დასრულების შემდეგ ფილმის რეჟისორ დიმიტრი ცინცაძესთან და პროდიუსერ ვლადიმერ კაჭარავასთან ერთად გაიმართა დისკუსიაც, რომლის ფარგლებშიც რეჟისორმა რუსეთ-საქართველოს ომის შედეგებზე ისაუბრა. შინდისის ჩვენებები დღესაც და ხვალაც არის დაგეგმილი ლოს-ანჯელესში. ფილმი 2008 წლის 11 აგვისტოს სოფელ შინდისთან რუსეთის სამხედრო ნაწილთან ბრძოლაში გმირულად დაღუპული 17 ქართველი ჯარისკაცის ისტორიას მოგვითხრობს. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში 2019 წლის ფესტივალი მოცარტომანია გრძელდება. თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი მირიან ხუხუნაიშვილის დირიჟორობით ემზადება კონცერტისთვის, რომელიც ხვალ საღამოს 7 საათზე სასახლის სარკეებიან დარბაზში უნდა შედგეს. მოცარტის მე-40 სიმფონიასა და მე-15 კონცერტს თბილისის ახალგაზრდულ ორკესტრთან ერთად სოლისტი პიანისტი თინათინ კიკნაძეც შეასრულებს. ფესტივალი მოცარტომანია სამშაბათს დასკვნითი კონცერტით უნდა დასრულდეს. ძალიან მნიშვნელოვანია მოცარტის შესრულება სწორედ ახალგაზრდული ორკესტრის მიერ. ყველა მაყურებელი მსმენელი, რომელიც მოვა, ალბათ განსაკუთრებით მიაქცევს ყურადღებას, რა ენერგიით და რა დამოკიდებულებით სრულდება ორკესტრის მიერ. მოცარტის ნაწარმოებები ყავს შესანიშნავი სოლისტები, სამივე დღეს წარმოდგენილი, ასე რომ ყველას გულით ვეპატიჟებით. რთულ პროგრამას შევეჭიდეთ. ეს არის მოცარტის ყველაზე ცნობილი მე-40 სიმფონია. ძალიან რთულია იმ ნაწარმოების შესრულება, რომელიც ყველა მიცის მელომანმა, არამელომანმა, ყველა საკურში ეს მელოდია ძალიან რთულია ასევე ტექნიკურადაც, მაგრამ ახალგაზრდების დიდი მეცადინეობით, მონდომებით და ახალგაზრდული ენერგიით ვფიქრობ, რომ ჩვენს მსმენელს სასიამოვნოდ გავაუწევთ კონცერტს. ახალგაზრდული ორკესტრია, დიდი პერსპექტივით. მით უმეტეს ისეთი შედევრების შესრულება, როგორც არის მოცარტის მე-40 სიმფონია და მე-15 კონცერტი. ჩემ შემთხვევაში მე-15 კონცერტი. ნამდვილი დღესასწაულია. ეს დღეები ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ დღეების ნაწილი ვარ. ნოდარ ბადურაშვილი 20 წლის შემდეგ პირველ პერსონალურ გამოფენაზე გეპატიჟებათ ექსპოზიცია სახელწოდებით სამანი დღეს საღამოს 6 საათზე გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიისა და ძეგლთა დაცვის კვლევის ეროვნულ ცენტრში გაიხსნება. დამთვალიერებელი ზეთით, აკრილითა და შერეული მასალით შექმნილ ნამუშევრებს იხილავს. ნოდარ ბადურაშვილმა თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიის ფერწერის ფაკულტეტი კინოტელემხატვრის სპეციალობით 1979 წელს დაამთავრა. წლების მანძილზე მუშაობდა საქართველოს სატელევიზიო ფილმების სტუდიაში და ქართულ ფილმშიც. რამდენიმე ქართული ფილმის დამდგმელი მხატვარი გახლავთ, მათ შორის გოგი ლევაშოვ-თუმანიშვილის ფილმისა ათოვდა ზამთრის ბაღებს. მონაწილეობა აქვს მიღებული არაერთ ჯგუფურ გამოფენაში, მათ შორის საზღვარგარეთ მისი ნამუშევრები დაცულია როგორც საქართველოს, ასევე ევროპის ქვეყნების გალერეათა და პირად კოლექციებში. ნოდარ ბადურაშვილის გამოფენა 25 ნოემბრამდე გაგრძელდება ათონელის ქუჩაზე. მინდა რომ ნახონ თუ ისი დანახვარი რა შესაძლებლობა მომწადე რომ ჩემი თავი მეჩვენებინა, ჩემი სული მეჩვენებინა, სულის ჩვენება ეს არის გაშიშვლება, შენ აჩვენებ სულს და ზოგს გქონია ეს უბრალოდ ფერწერა. ეს ფერწერა არ არის, მე ყვები ჩემ განცდას და ვაჩვენებ სახიერად. წარმოდგენა, რომელშიც ესპანური ხალხური ცეკვის ინოვაციური ფორმა და თანამედროვე აზროვნების პალიტრა იშლება კარლოს მარკერის სპექტაკლს დაცემულ ანგელოს. გრიბოედოვის თეატრმა ფესტივალს აჩუქარის ესპანური ფოკუსის ფარგლებში უმასპინძლა. 5 აკუსტიკური გიტარის და დრამის თანხლებით ესპანელმა მოცეკვავემ როსიო მოლინამ ტრადიციული ფლამენკო იცეკვა. პროექტი ესპანური ფოკუსი ესპანეთის საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება 15 და 16 ნოემბერს მაყურებელს ქეროლ კარლსონის დასის სპექტაკლზეც ეპატიჟებიან. ჩვენ
ჩვენმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ ყოველ წელს რომელიმე ქვეყნის ფოკუსი იყოს. ეს ჯერ ერთ-ერთი რაღაც კონცენტრირებას ახდენს არაჩვეულებრივს მაყურებლის გარკვეული ქვეყნის მიმართ. წელს გვაქვს ესპანური ფოკუსი. დღევანდელი სრულიად უჩვეულო წარმოდგენა თავის არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან ერთად, მე მგონი არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო საჩუქარი წლევანდელი ფესტივალი. როდესაც ამ პროექტში მონაწილეობა შემომთავაზეს, უპირველესად სახელზე დავიწყე ფიქრი და ძალიან მომეწონა ორი იბერიის კონცეფცია. სწორედ ამიტომ მინდოდა ესპანური ფოკუსი სხვა იბერიის სახელით წარგვედგინა. დღეს მაყურებელმა როსიო მოინას ახალი, თანამედროვე ფლამენკო იხილა. ეს მოცეკვავე ტრადიციასა და თანამედროვეობას შორის ერთგვარი ხიდის ფუნქციას ასრულებს. სამეფო უბნის თეატრში საპრემიერო სამზადი სრულდება, სადაც დრამატურგი დავით გაბუნია პოლონელ რეჟისორთან ვოიტეკ ფარუგასთან და თეატრის დასთან ერთად მუშაობს. წარმოდგენა დეკალოგი პოლონელი კინორეჟისორის კრიშტოფ კიშლოვსკის ამავე სახელწოდების ფილმის თეატრალური ვერსია, როგორია ქართულ-პოლონური კოპროდუქცია და რა გელი 9 ნოემბერს პრემიერაზე. ანა მახარაძე გიმამბობთ რეპორტაჟში. საზოგადოებამ ერთად უნდა ვიზეიმოთ და ჩვენს გულებში გამოვნახოთ ადგილი მათთვის, ვინც იტანჯება. კეთილი და ბოროტი, სიმართლე და ტყუილი, პატიოსნება და უსინდისობა. სამეფო უბნის თეატრი კშიშტოფ კიშლიოვსკის ფილმის დეკალოგის სცენური ვერსიის პრემიერისთვის ემზადება. საფეისარა, აი ამ ბიჭმა მოთხოვებით ეს მარკები ჩემს შულს გადაუცვალა რაღაც თანამედროვე ნაკავში. დეკალოგი ორმოქმედებიანი პიესაა, რომელზეც პოლონელი რეჟისორი ვოიტეკ ფარუგა ქართველ დრამატურგთან და მსახიობებთან ერთად მუშაობს. 10 მცნებაზე დაფუძნებული 10 მოკლემეტრაჟიანი ფილმი თეატრალურ სახეს მიიღებს. ჩვენ ფიქრობდით ასეთ რაღაცას, რომ თავი უნდა დავანებოთ კინოს, კიშლოვსკის ფილმებს, იმიტომ რომ შეეჯიბრო კინოში კიშლოვსკის არის ძალიან რთული ამოცანა. აქ არ არის ასე რომ ვთქვათ, ერთი სიუჟეტი მთავრდება და მეორე იწყება, მხოლოდ ეს ცალ-ცალკე არ არის დაყოფილი, ერთმანეთში არის გადაჯაჭვული და ასევე მსახიობები რამდენიმე როლს თამაშობენ ერთდროულად. კშიშტოფ კიშლოვსკიმ დეკალოგი 30 წლის წინ გადაიღო და სპექტაკლის დადგმა ამ წლების განმავლობაში სულ მინდოდა. მუშაობისას უფრო და უფრო დავრწმუნდი, თუ რამდენად კარგი დრამატული ნაწარმოებია დეკალოგი, რადგან საშუალებას გაძლევს სხვადასხვა პრობლემები და საკითხები იქმნება. მთავარი შეკითხვაა ის, თუ რამდენად აქტუალურია დეკალოგის 10 მცნების მორალი თანამედროვე სამყაროში. კიშლოვსკი ამ კითხვაზე პასუხს ეძებდა და ჩვენც 30 წლის შემდეგ სწორედ ამ დილემაზე ვსაუბრობთ. 10 მცნების ირგვლივ აგებულ სხვადასხვა ისტორიებს თეატრალურ ვერსიაში ფილმის მერვე ეპიზოდის სიუჟეტი აერთიანებს. პროფესორი სტუდენტებთან ერთად ლექციაზე ამ 10 სხვადასხვა ცხოვრებისეულ ისტორიას ეთიკური დილემების სახით განიხილავს. ერთმნიშვნელოვანი პასუხი კი იმაზე, თუ რა არის სწორი და რა არა არ არსებობს. პრინციპი არის რეკონსტრუქციის. აი მაგალითად, აი ამ ცნებას, რომელი ნოველა ეს ადაგება, არ არის აქ პირდაპირი მნიშვნელობით, არა იმრუშო, არა კასკა. ეს არა მარტო არ არის დასამოძღვრი ფუნქციის სპექტაკლი. აქ მაყურებელმა თვითონ უნდა გამოიტანოს დასკვნა, რა შემთხვევაში ცოდავს ადამიანი. ფილმის გამოსვლიდან 30 წლის შემდეგ დეკალოგის პოლონურ-ქართული დრამატული ვერსიის პრემიერა 9 ნოემბერს სამეფო უბნის თეატრში შედგება. და ახლა უცხოეთის სიახლეებიც ამერიკელი მუსიკოსის მაიკლ ჯექსონის კრისტალებით გაფორმებული თეთრი ფერის წინდები აუქციონზე გააქვთ გასაყიდად. ეს ის წინდებია, რომელიც მომღერალ სცენაზე მისი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული საცეკვაო მოძრაობის, ეგრეთ წოდებული მთვარის სიარულის პირველად შესრულებისას ეცვა. ეს ლეგენდარული საცეკვაო ილეთი ჯექსონმა 1983 წლის 25 მარტს სატელევიზიო შოუში სიმღერის ბილი ჯინის შესრულებისას გააკეთა. რის შემდეგაც მოძრაობა მისი შოუების განუყოფელ ნაწილად იქცა. აუქციონის ორგანიზატორების ვარაუდით ნივთი 1.2 მილიონ ამერიკულ დოლარად გაიყიდება. ანუ ზუსტად ციფრს რა თქმა უნდა ვერ ასახელებენ წინასწარ. მითითებული ინფორმაციის თანახმად წინდები არტისტის მენეჯერის ფრენკ დილეოს კოლექციაში ინახებოდა. ნივთს მოყვება მუსიკოსის ავტოგრაფიანი 1985 წლით დათარიღებული წერილი, რომელშიც ნათქვამია, რომ დილეოს წინდები მაიკლისგან მადლობის ნიშნად გადაეცემა. წინდები 13 ნოემბრიდან ონლაინ აუქციონის Gotta Have Rock and Roll-ის მეშვეობით გაიყიდება. ლოტის საწყისი ფასი $100,000-ია, თუმცა შეგახსენებთ ვარაუდობენ შესაძლოა მისმა ფასმა 2 მილიონსაც მიაღწიოს.
მარია და ჟენევივა ფრანგი ტყუპი დები გახლავთ, რომლებსაც ახლახანს 100 წელი შეუსრულდათ. ის განსაკუთრებული იუბილეა მათთვის სხვა ტყუპებთან ერთად აღნიშნეს დების დაბადების დღის წვეულებას მათი ოჯახის წევრებთან ერთად სხვადასხვა ასაკის ტყუპები და ძმებიც ესწრებოდნენ. მარია და ჟენევივა 1919 წელს ფრანგულ პატარა ქალაქ ფეიდე ბრეტანში დაიბადნენ. ადგილობრივების თქმით, ამ ადგილას ტყუპების დაბადება განსაკუთრებით ხშირი მოვლენაა. საფრანგეთის დასავლეთით მდებარე ეს მუნიციპალიტეტი ყოველწლიურ ტყუპების ფესტივალსაც მასპინძლობს. დების განცხადებით, ხანგრძლივი სიცოცხლის საიდუმლო ალკოჰოლზე უარის თქმა და საყვარელ ადამიანებთან დიდი დროის გატარება. ტყუპებს 6 შვილი, 12 შვილიშვილი და 19 შვილთაშვილი ჰყავთ. ბანგკოკში არსებული ბურგერების ბარი ადამიანებს მთელი მსოფლიოდან გამოწვევას თავაზობს. შეჭამონ მათ მიერ დამზადებული გიგანტური ბურგერი, რომელიც დაახლოებით 6 კილოგრამს იწონის. ტაილანდის ეს კაფე Cream Sticks and Burgers ჯილდოდ $320 გადასცემს ნებისმიერს, ვინც ამ საოცარ მსუყე კერძს 9 წუთში შეჭამს. ბარის მფლობელის განცხადებით, ეს ყველაზე დიდი ზომის ბურგერია, რომელიც ტაილანდში ოდესმე დაუმზადებიათ. სამმა სტუმარმა უკვე სცადა ამ შეჯიბრში მონაწილეობის მიღება. თუმცა გამარჯვება ვერცერთმა ვერ მოახერხა. ბურგერს მომავალში ალბათ ოდესმე კიდევ მივირთმევ, თუმცა ეს კიდევ კარგ ახანს არ მოხდება. განაცხადა გამოწვევაში ჩაბმულმა ერთ-ერთმა მონაწილემ. Porn Chiwangkun and his friends tried to step up, but failed. Owner claims it's the biggest burger in Thailand, but he also frets the eating frenzy. აი რამდენი ბურგერი არის ბურგერი გიჭამია ხე რა თქმა უნდა, მაგრამ ხო ჩვენ და ხო ხინკლებით იზომება, რამდენ ხინკალს ჭამ? რავი 11-ს ბევრს ვერ ვჭამ. 11 ბევრი არ არის? ბევრია 11. კაცისთვის ხო ალბათ არა. რა ისე რამდენი ხსმენია რომ რამდენს ჭამენ? მე მწმე რა ვიცი, მამაჩების გამსმენია რომ 30 ჭამდა. მაგიტომ ეს სხვა სტანდარტს ვექვემდებარები ამ შემთხვევაში და ცოტა არის ეს. და ჭამა ძალიან მიყვარს ხოთოში. მაგ ბურგერს მოვერეოდი. კარგი, 6 კილოგრამია, როგორ მართლა ვერ წარმოვიდგენი, ეს გამოწვევა არის აფერო თავიდან ბოლომდე. არ არის პრობლემა. 6 კილოგრამს როგორ წარმოიდგინე 6 კილოგრამი რაღაცა, ხორცი მაგალითად და უარესები ვიქნი. მაგას მერე მოგიყვები გადაცემით. 11 ხინკლის ფონზე უარესები რა არის, აბა ვერ ხვდები ხო? მოგიყვები მერე გადაცემის შემდეგ. რამდენი მაგ რაჭანი, ცოტა სირცხვილია. კაი. კი შემეწყო ის ცოტა. მოკლედ, მეგობრებო, გადავიდეთ საქმეზე. ასეთი სიახლე მაქვს ნინო. ფილმებში თუ გინახავს აი ძველ სამეცნიერო ფანტასტიკებში ტვინზე რაღაც უმაგრებენ და რას ფიქრობენ ეკრანზე რომ ჩანს ხოლმე ასეთი რაღაცები ძალიან ძველ ფილმებში იყო ხოლმე ადრე მახსოვს და ყველას ეგონა რომ შეუძლებელია როგორ უნდა ფანტასტიკის სფეროა ხო ნუ ენცეფალოგრამით ახლა როგორ უნდა გამოიკვლიო ტვინიო ასეთი აზრებიც ისმოდა სიამდვილეში რა მოხდა ახლა ხელოვნური ინტელექტის დახმარებით როგორც ყოველთვის მოახერხეს მეცნიერებმა რომ ადამიანი მიაერთეს ენცეფალოგრამაზე ელექტროდების მეშვეობით ინფორმაციას აგროვებდნენ და შეგროვებული ინფორმაციის მეშვეობით ეკრანზე გენერირდებოდა თუ რას ხედავდნენ ისინი. და როგორც ეს ექსპერიმენტი უფრო ასეთ სასწაულის არ არის როგორც ახლა აღწერ. ისინი 20 წუთის განმავლობაში 10 წამია ვიდეოებს უყურებდნენ, თვითონ ექსპერიმენტის მონაწილეები უყურებდნენ ვიდეოებს. და შემდეგ ენცეფალოგრამა არეგისტრირებდა ამ ინფორმაციას და ცალკე ეკრანზე გამოსახავდა იმას, რასაც ეს ადამიანები ხედავდნენ. გამოსახულება ბუნებრივი ამ ეტაპზე სრულყოფილი არ არის, მაგრამ მაინც ძალიან შთამბეჭდავია და ამ ტექნოლოგიის დახვეწის შემთხვევაში ჩვენ ალბათ და ეს უკვე ჩემი თეორია, წარმოიდგინეთ მეგობრებო, ჩვენი სიზმრების გადახვევა რომ შეგვეძლოს, რომ დილით ვუღვეძებთ და გადავხავა რა ვნახე არ მახსოვს. და ასე შემდეგ. მერე წყალს კი აღარ მოუყვები, წყალს ჩავურთავთ ეს კონსტიტუციას ვანახებ. კარგი, მაგარი ხუმრობა იყო. გადავიდეთ შემდეგ ამბავზე. როგორც ვიცით, 60-იანი წლებიდან მოყოლებული 70-იანებში გადასული აპოლოს პროგრამა მუშაობდა. აპოლოს პროგრამა იყო ასეთი NASA-ს ასეთი პროგრამა, რომელიც ადამიანს სვამდა მთვარეზე და მარტო ერთხელ არ მოხდა ეს სხვადასხვა 1972-იც იყო რამდენიმე ასტრონავტი ესტუმრა მთვარეს და სწორედ მაშინ შეაგროვეს
სინჯები ნიადაგის, რომელიც ჩამოიტანეს დედამიწაზე, მაგრამ დღემდე ეს სინჯები დალუქული იყო. დღემდე რა 5 ნოემბრამდე. 5 ნოემბერს გახსნეს ერთ-ერთი სინჯი და მიზეზი ამდენხნიანი პაუზისა იყო ის, რომ მაშინდელმა მეცნიერებმა ჩათვალეს, ახლანდელი ტექნოლოგია არ არის საკმარისი, რომ გამოვიკვლიოთ ეს უიშვიათესი სინჯებიო, ამიტომ დაველოდოთ იმ დროს, როცა გვექნება ეს ტექნოლოგია და ასეთი მოთმინებით და რუდუნებით ელოდებოდნენ დღემდე. გახსნეს და ახლა დღევანდელი ტექნოლოგიის დახმარებით ძალიან ბევრი ინფორმაცია შეგვიძლია მივიღოთ სწორედ ამ 40 წლის სინჯებისგან და ასევე 2024-ში იგეგმება შემდეგი მისია, რომელსაც ქვია არტემისი და ეს ამ მისიის ფარგლებშიც ასტრონავტები გაემგზავრებიან მთვარეზე და კიდევ ჩამოიტანეს სინჯებს. ამიტომ რა კითხვებიც გაგვიჩნდება ამ პერიოდის განმავლობაში, პასუხი გაეცემა უკვე 2024 წლის შემდეგ. ძალიან სარფია და ხელსაყრელი დრო იპოვეს ამ ყველაფერს. ჩემ საინტერესო ნინო მართლა ის არის, რომ ესეთი მოთმინება ქონდათ მეცნიერებს, ანუ განსაზღვრეს მაშინ, რომ უკეთეს ტექნოლოგია როცა გვექნება და მაშინ გვეჩვენები, მაშინ ის გაგვეხსნა ეს. ხო, იცი რა არის, პირველში გარემო სტაბილურობაზე დაყრდნობით შეიძლება ადამიანმა ესე მოითმინა. როცა შენ არ იცი, რომ ხვალ რა მოხდება შენს ქვეყანაში, ანუ ისეთი მოულოდნელობებიც ავსია ჩვენი ცხოვრება, რომ მეცნიერები ესე დიდ გათვლებზე, რა თქმა უნდა, ალბათ უფრო უჭირთ ჩვენს ქვეყანაში მსგავსი ტიპის კვლევებზე იფიქრონ კიდეც. მოდით გადავხედოთ ჩვენს ისტორიას ძველი გაზეთებზე დაყრდნობით, ამის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული მატიანე. მიუხედავად იმისა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოში ძალიან ცოტა ინფორმაციას ვფლობთ, ბევრისთვის მაინც ცნობილია ის ფაქტი, რომ 1941-45 წლებში ადოლფ ჰიტლერის მესამე რაიხის რიგებში ოფიციალური მონაცემებით 14,000-ზე მეტი ქართველი იბრძოდა, ხოლო არაოფიციალური მონაცემებით ეს რიცხვი 30,000-მდეც აღწევდა. ამ პერიოდში გერმანიაში იბეჭდებოდა ქართული ყოველკვირეული გაზეთი საქართველო, რომელიც რა თქმა უნდა საქართველოში ვერ აღწევდა და ეს წლების განმავლობაში თითქმის ტაბუდადებულ საარქივო მასალას წარმოადგენდა. საკმაოდ საინტერესო დოკუმენტებს ინახავს თან. გაზეთის 1943 წლის ნოემბრის ნომრიდან ვიგებთ, რომ თურმე მეორე მსოფლიო ომის დროს გარდა საბრძოლო მოქმედებებისა, ქართველები გერმანიაში კულტურულ ღონისძიებებსაც მართავდნენ, რათა მათთვის ქართული კულტურა გაეცნოთ. ქართულ ლეგიონს ჰყავდა მომღერალთა და მოცეკვავეთა გუნდი, რომელიც გერმანულ ქალაქებში კონცერტებს მართავდა. ნახოთ, რას წერდა გაზეთი ამის შესახებ. კონცერტი საღამოს 8 საათზე იყო, 5 საათისთვის ბილეთები უკვე სრულად გაიყიდა. ცნობისმოყვარე ხალხი შენობას არ ცილდებოდა, ყველანი ცდილობდნენ დარბაზში შესვლას. გერმანელები გააოცა ქართულმა კულტურამ და ხელოვნებამ. ტაშისცემა ბოლომდე არ შეწყვეტილა. ყოველი ნომრის შესრულების შემდეგ ხალხი ფეხზე იდგა. საქმე ეხება 1953 წლის გაზეთს შეგახსენებთ, რომელიც გერმანიაში გამოიცემოდა. რა თქმა უნდა, 104 წლის წინ თბილისში მოდის კვირეულები არ იმართებოდა, თუმცა ქართულ საზოგადოებაში და განსაკუთრებით ქალებში მკვიდრდებოდა ჩაცმის ახალი ტენდენციები. როგორ შეიძლებოდა ამ ყველაფერს ჩაილო კრიტიკის გარეშე და ამ მოვლენას რიგით ადამიანებთან ერთად აკრიტიკებდნენ ჟურნალ-გაზეთებიც. 1915 წელს ჟურნალი ეშმაკის მათრახი ლექსით აშარშებს და აკრიტიკებს ტრადიციული სამოსიდან კორსეტებზე და ახალ სტილზე გადასვლას. ნახოთ, მოდით ეს ლექსი პატარა ამონარიდი. ახალმა მოდამ მოგხადა ჩიხტი კოპი და სარტყელი, ბარემ ტანზე მთლად გაიძრე, ბარიშნაჯან რაღაც ელი. ჟურნალი აქვეყნებდა შესაბამის ილუსტრაციასაც განსხვავების საჩვენებლად. ხოლო რაც შეეხება ლექსს, ალბათ არ გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ ავტორი აკაკი წერეთელი გახლდათ. ქალაქში უსახლკაროთა პრობლემა საკმაოდ წვავეთ რომ დგას, ამას შემოდგომაზე უფრო უკეთ ვამჩნევთ, როცა ტემპერატურა ეცემა და ამ ადამიანებისთვის გარეთ ღამის გათევა გაცილებით გაუსაძლისი ხდება. დროებით თავშესაფრების პრაქტიკა თბილისში ჯერ კიდევ 133 წლის წინ დანერგილა. გაზეთი ივერია გვატყობინებს ამის შესახებ 1886 წელს და ნახეთ რას წერს ის. თბილისში აპირებენ გამართონ დასაძინებელი ადგილები. იმ უსახლო და უბინაო ხალხისთვის, რომელნიც ასე გავრცელდნენ ამ ბოლო დროს. საქმე ეხებოდა დედაქალაქს 1886 წელს. პუბლიკაციიდან ირკვევა ამ ეგრეთ წოდებულ დასაძინებელ ადგილებში თავმოყრილ ადამიანებს საჭიროების შემთხვევაში სამედიცინო დახმარებასაც უწევდნენ თურმე.
ახლა მოდით გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ კვლავ იმედი გვაქვს შემოგვიერთდებით. საინფორმაციო გამოშვებამდე სულ 4 წუთი დარჩა, მანამდე რუსთავში გაშენებული სიყვარულის ბაღის შესახებ გვინდა გიამბოთ და გიჩვენოთ. ვინ არის მებაღე, რომელმაც თავისი საქმიანობა გარდაცვლილ მეუღლეს მიუძღვნა და რატომ არის მისთვის ძვირფასი თითოეული მცენარე. მიშა ტალახაძე გიამბობთ ნუგზარ ძნელაშვილის ისტორიას. უსიყვარულოდ არ არსებობს არც სილამაზე. არც უკვდავება არ არსებობს უსიყვარულოდ. დეკორატიულ ქვევრებსა და ქვებზე დატანილი ამ რითმებით ნუგზარ ძნელაშვილი თავის მეუღლეს მიმართავს. ორ სამყაროს შორის შუამავალი კი ეს ბაღია, რომლის გაშენება 5 წლის წინ გარდაცვალებამდე ნაირა ძნელაშვილმა დაიწყო. ნაირას მე ეს ბაღი მივატოვე. საერთოდ აღარ მინდოდა არაფერს გაკეთება. მაგრამ არ ვიცი, ალბათ ადამიანებს რაღაც ძალა აქვთ, ალბათ შინაგანი ძალა და ამბობენ რაც ყველაზე ძალიან მოგიკლაგულიო შეიძლება იმან ისევ დაგაწყებინოს თავიდან და ფეხზე დაგაყენოს ისე და შემდეგ 1 წლის მერე მომეხმანენ მეგობრები მომეხმანენ მე და აღვადგინეთ ეს ბაღი ისე. ბაღის მოვლა მეუღლემ ასწავლა თავისი საქმიანობით საყვარელი ადამიანისადმი სიყვარულის დამტკიცებას დღემდე ახერხებს. რუსთავის შუაგულში სახლის ეზოში გაშენებული ეს ოაზისი ნაირა ძნელაშვილის სახელს ატარებს. რუსთაველი მებაღე მეუღლის გაცნობის ისტორიას ღიმილით იხსენებს. უნივერსიტეტში მე-11 სართულზე სტუმრად იყო მოსული. აი გავიცან და მაშინ დავინახე თუ არა ისეთი ლამაზი იყო და ლამაზი თვალები ქონა მაშინ გადავწყვიტე რომ ჩემი მეუღლე იქნებოდა. ეს იყო 37 წლის უკან. ესე ხანმოკლედ ვიყავით, მაგრამ კიდე კაი მეთქი ვიძახი რომ ეს ბედნიერად გავატარეთ და ლამაზად. აი იმ ბაღში მოგვიწია ცოტა ყოფნა ძალიან, ცოტა ხანს მოგვიწია გახარება. ბაღი წელიწადის 4 დროს განასახიერებს. როზარიუმი, როკარიუმი, ზამთრის ბაღი, მიქსბორდერი. ნუგზარ ძნელაშვილისთვის თითოეული მეოთხედი მნიშვნელოვანია, რადგან მიაჩნია რომ მისი მეუღლე ამ მცენარეებთან ერთად ცოცხლობს. ზაფხულში უფრო ლამაზი არის, ყვავილები უნდა იყოს დამატებული, მაგრამ აი ზამთარ ზაფხულ ესეთი, ახლა ხო არის ნოემბერი. აი ესეთი იქნება იანვარი, მაგრამ ზაფხულში უფრო ლამაზი არის. ბევრმა გადაიღე ჩემმა მეგობრებმა, ბევრს მივეხმარი, მივეცი მცენარეები და გადამდებია, რომ სიყვარულია გადამდები, ბაღის სიყვარულიც გადამდები არის და გააკეთეს ბევრმა, აი შერეული ბაღები გააკეთეს. შეხედეს მეგობრებმა, რომ ასე წალობდა, ასე შრომობდა. ყველამ რაღაცა ზოგმა დოქი მაჩუქა, ზოგმა ქვევრი მაჩუქა, ზოგმა ყვავილები, ზოგმა შავი ზღვიდან კენჭები ჩამომიტანა, ნიჟარები ჩამომიტანეს. რა ვიცი, რაღაცებს ჩუქნია და საშუალება თუ არის ვაწერ მე მათ სახელებს და მე მგონია რომ აერას უგლისებ და ველაპარაკები და დილით გამოდივარ ბაღში, საღამოთი სანამ სახლში შევალ ბაღში მოვდივარ და შაბათგვირად ვზივარ ბაღში. ნებისმიერ კუთხეში ვჯდები და მგონია რომ აქ არის ჩემი მეუღლე და უგლი და ველაპარაკები და იცი ვერთვები რო ეთქვა ვიცი გულს ვაყოლებ თუ რა არის მაგაზე გამოვხატავ მე ჩემს სიყვარულს გამოვხატავ ასე დამონტაჟებული ეხლა უпроსტოდ 12 საათია და რაც იმას ნიშნავს რომ ტევე პირველზე დღის ამბები უნდა დაიწყოს ეთუნა ინწყირველმა. ინო კიდევ ერთხელ მოგესალმები, ახალი ამბებით გერთდებით პირდაპირ ეთერში დამონტაჟებული დეტექტორები და უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები თბილისის კინოთეატრებთან. ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ქართულენოვანი შვედურ-ფრანგული ფილმის პრემიერის დაწყებამდე რამდენიმე საათი რჩება ოსკარზე წარდგენილი ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ ჩვენება თბილისსა და ბათუმის 6 კინოთეატრში ერთდროულად იგეგმება სამდღიან სეანსებზე დასასწრები ყველა ბილეთი სრულად გაყიდულია. მანამდე პრემიერა ლევან ვასაძის და ქართული მარშის მხარდამჭერების პროტესტის ფონზე
საფუძველზე გაიმართება აქციის ორგანიზატორები ფილმის ჩაშლით იმუქრებიან. დაგეგმილ პრემიერას ეწინააღმდეგება საპატრიარქოც. გაკეთებული განცხადებების გამო კინოთეატრებში დამატებითი უსაფრთხოების ზომებია მიღებული. კინოთეატრ ამირანის შესასვლელში უსაფრთხოების დეტექტორები დაამონტაჟეს. თბილისსა და ბათუმში დაგეგმილი პრემიერებისთვის სრულ მზადყოფნას აცხადებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო უწყება საზოგადოებას წესრიგის დაცვისკენ მოუწოდებს, წინააღმდეგ შემთხვევაში შესაბამისი ზომების გატარებას გეგმავს. და რა ხდება კინოთეატრებთან, რა უსაფრთხოების ზომებია გატარებული, ხმაურიანი ფილმის ჩვენებისთვის ლიკა ჯანყარაშვილი გვეტყვის. დიახ, კინოთეატრში უსაფრთხოების ზომები არის გამკაცრებული, უფრო კონკრეტულად ჩვენ ახლა ვიმყოფებით კინოთეატრ ამირანში, სადაც დამონტაჟებულია 2 დეტექტორი, ასევე აქ დილიდან იმყოფებიან კინოთეატრის დაცვის თანამშრომლები. კინოთეატრ ამირანში გვეუბნებიან, რომ ისინი აქტიურად თანამშრომლობენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, რათა ექსცესები იყოს თავიდან არიდებული, თუმცა ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროს კონკრეტული გეგმა არ უთქვამს, ისინი საკუთარ განცხადებაში აღნიშნავენ, რომ მაქსიმალურად დაიცავენ უსაფრთხოებას და საზოგადოებრივი წესვის დაცვისკენ მოუწოდებენ იმ ჯგუფებს, რომლებიც აპირებენ, რომ კინოთეატრში მოვიდნენ და პრემიერა ჩაშალონ. აქვე დღეს ჩვენ ვესაუბრეთ ასევე პირველი ქართული სასიყვარულო გეი დრამის მთავარი როლის შემსრულებელს ბაჩივალიშვილს, რომელიც მიმდინარე პროცესების შეფასებისას ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ ყველას აქვს გამოხატვის თავისუფლება და კრიტიკის უფლება, თუმცა ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს კანონის ფარგლებში. ყველანაირ აზრს ვიღებ, ძალიან გახსნილი ადამიანები ვართ და ყველანაირ აზრს ბუნებრივი აქვს უფლება რომ იარსებოს და ყველას აქვს თავისუფლად გამოხატვის უფლებაც. ოღონდ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მშვიდობიანი ფორმებით და რა თქმა უნდა კანონის ფარგლებში. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ხელისუფლება აიგნორებს იმ ჯგუფებს, რადიკალებს, რომლებიც იმუქრებიან მთელი ამ დროის განმავლობაში კინოსეანსების და პრემიერის ჩაშლით. აქვე ისინი ამბობენ, რომ ისინი არიან პრორუსი ჯგუფები და ჩრდება შთაბეჭდილება იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი მოქმედებენ შეთანხმებულად. ამ ფონზე ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ისინი დაიცავენ ორივე მხარის გამოხატვის თავისუფლებას. სავარაუდოა, რომ მეორე მხარეში მმართველი გუნდი გულისხმობს მაყურებელს, რომელსაც რადიკალური ჯგუფები ემუქრებიან იმით, რომ პრემიერაზე დასწრების საშუალებას არ მისცემენ. მუქარის ენით საუბარს, რა თქმა უნდა, არავინ არ დატოვებს რეაგირების მიღმა, თუკი ეს იქნება გამოხატული კანონდარღვევაში და სადაც იქნება კანონის შესაბამისად ჩარევა და რეაგირება საჭირო. აქედან გამომდინარე, შეფასება კონკრეტული პირის კომენტარი ექვემდებარება თუ არა რაიმე კვალიფიკაციას, ეს არის კონკრეტული უწყების შეფასებისაგანი. თუკი კანონის საფუძველზე იქნება ამის საჭიროება, მოხდება რეაგირება, რა თქმა უნდა ჩვენ დავიცავთ ყველა პირის გამოხატვის თავისუფლებას. საზოგადოებას გააჩნია თავისი განწყობა, შესაბამისად საზოგადოებაში ერთი მიმართულებითაც ხდება თავისუფლად საშუალება იმისა, რომ გამოხატო შენი აზრი, იქნება ეს შემოქმედებითი ნაწარმოები თუ სხვა ნებისმიერი და მეორე მხრივ იქაც ეძლევა და უნდა ეძლეოდეს, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში და რა თქმა უნდა, ნებისმიერი კანონის დარღვევა უნდა იყოს აღკვეთილი, მაგრამ კანონის ფარგლებში ყველა ჯგუფს უნდა ეძლეოდეს იმის საშუალება, რომ საკუთარი აზრი გამოხატოს. ეს არის დემოკრატიული და თავისუფალი ქვეყნის მონაპოვარი. ჩვენს ქვეყანაში სიტყვის გამოხატვა არის ხელშეუხებელი, განსაკუთრებით ხელოვნებას ეხება. ეს სასაყრელია პროტესტის უფლება აქვს ყველას, მათ შორის ნებისმიერი მიმართულებით იქნება ეს კონკრეტული გადაწყვეტილების მიმართ, კონკრეტული ხელოვნებოვნი მუშის მიმართ, ოღონდ ხედია ეს უნდა იყოს მშვიდობიანი ფორმის ნებისმიერი სხვა სახის ზალადობა არის მიუღებელი. ხელისუფლების მხრიდან არის სრული იგნორი, ნიველირება მისი ძალადობრივი მოწოდებების მაშინ, როდესაც ხელისუფლება ყოველგვარი საფუძვლის გარეშე დევნის პროდასალურ ოპოზიციას, პროდასალურ მედიას და პროდასალურ არასამთავრობო ორგანიზაციებს. ეს ორმაგი სტანდარტი ერთის მხრივ პირდაპირი ძალადობრივი მოწოდებების იგნორირება პრორუსული ჯგუფებისგან, ხოლო უსაფუძვლოდ დევნა პროდასალური ჯგუფები, ჩემი აზრით, ძალიან ნათლად მეტყოლებს, მათ შორის ივანიშვილის საგარეო ორიენტაციაზე.
ამ წუთებში ჩვენთან ერთად იმყოფება კინოთეატრ ამირანის მარკეტინგის მიმართულების ხელმძღვანელი გვანცა გარმალია, რომელიც უფრო დეტალურად გვეტყვის თუ რა ზომებს ატარებს კინოთეატრი, უსაფრთხოების ზომები როგორც ვთქვით არის გამკაცრებული, რა ზომებს მიმართა კინოთეატრმა? დიახ, ჩვენი უსაფრთხოების სამსახური აქტიურად თანამშრომლობს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. ცხადია, მაქსიმალურად კონცენტრირებული ვართ იმაზე, რომ ჩატარდეს ყველაფერი უსაფრთხოდ ექსესების გარეშე. ამიტომ ვთხოვთ ჩვენს მაყურებელს, ვინც შეიძინა ბილეთები ფილმზე და ჩვენ ვიცეკვეთ, მომზადდნენ ცოტა უფრო ადრე, ვიდრე დაგეგმილი ჰქონდათ, რომ დარბაზებში თავიანთ კუთვნილ-ადგილებზე გავანაწილოთ კომფორტულად და უსაფრთხოდ. ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ 3 საათის შემდეგ კინოსეანსები აღარ იქნება, ამასთან დაკავშირებით რომ ვთქვათ, უკაცრავად ჩვენთვის ახლა უკვე ცნობილი ხდება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2 საათზე ჩანიშნა სპეციალური ბრიფინგი, სწორედ იმისთვის, რომ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით გააკეთოს განცხადება და სავარაუდოდ სწორედ 2 საათზე გახდება გომელაურის ოწყების გეგმა იმისთვის, რომ რადიკალური ჯგუფების პროტესტი და პრემიერის ჩაშლის ანონსი შეაჩერონ. ლიკა ჯანყარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რადიკალური ჯგუფები, რომლებისთვისაც ფილმი ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდა, კინოდარბაზების პიკეტირებას და ფილმის ჩაშლას გეგმავენ, საპატრიარქოსთან დაახლოებული ბიზნესმენი ლევან ვასაძე მოწინააღმდეგებს ვერის ბაღში შეკრებისკენ მოუწოდებს, მშვიდობიანი ფორმით კინოთეატრ ამირანის ბლოკირებას გეგმავს ქართული მარშიც. რა გეგმები აქვთ ულტრამემარჯვენე ჯგუფებს, გიორგი კიკაბიძე გვეტყვის. დეხეთუნა რადიკალური ჯგუფის წარმომადგენლები დაახლოებით 4 საათისთვის შეიკრიბებიან ვერის ბაღში და სწორედ ამ ტერიტორიიდან მსვლელობით წავლენ კინოთეატრ ამირანისკენ. სავარაუდოდ ვერის ბაღშიც უახლოეს საათებში იქნება მობილიზება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მხრიდან. რადიკალური ჯგუფის წარმომადგენლები, როგორც ისიც იმუქრებიან ფილმის პრემიერის ჩაშლით, თუმცა როგორ გეგმავენ ამას ჩვენთვის უცნობია. რადიკალური ჯგუფის წარმომადგენლებს დღეს სამომავლო გეგმების შესახებ არ უსაუბრიათ, თქვეს მხოლოდ ის, რომ მათი მხრიდან ადგილი არ ექნება ძალადობრივ ქმედებებს, თუმცა თითოეული მათგანის განცხადებაში დღეს აშკარად იკითხებოდა მუქარა შემცველი გზავნილები და მესიჯები, რას აპირებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ჯერჯერობით უცნობია. ყოველ შემთხვევაში დღეს ვახტანგ გომელაურის უწყებას არანაირი განცხადება არ გავრცელებია. რამდენიმე დღის წინ უწყებაში თქვეს მხოლოდ ის, რომ ისინი კანონის შესაბამისად იმოქმედებენ. დღეს ანდრო ბრეგაძემ ამ თემასთან დაკავშირებით თქვა, რომ უპრეცედენტო მობილიზება აქვს გამოცხადებული, ელოდებიან მასშტაბურ აქციაზე მხარდამჭერებს არა მარტო თბილისიდან, არამედ სხვადასხვა რეგიონიდან, მათ შორის სამეგრელოდან, გურიიდან და ასე შემდეგ. ეს იქნება უპრეცედენტო ხასიათის პროტესტი. პროტესტი იქნება დამყარებული მთლიანად იმ სამართლებრივ არგუმენტებზე, რომლის გარეშეც ნებისმიერი ყალბი პერფორმანსების ცქერით, რა თქმა უნდა, საზოგადოება უბრალოდ დაღლილია და მე მინდა დავარწმუნო საზოგადოება, რომ იმდენად რკინისებური იქნება ჩვენი არგუმენტები ამ ფილმის ჩვენების შეჩერების გარდაუვალობასთან დაკავშირებით, რომ თავად საზოგადოება დარწმუნდება მას შემდეგ, რაც ჩვენ ამ მტკიცებულებს და არგუმენტებს წარმოვარდნით. ვაპირებ იმას, როგორც მართლმადიდებელი მღვდელი მშვიდობიანად დავდგე და ჩემი მშვიდობიანი ყოფნით ცხადია გავაპროტესტო გარყვნილების, სიბილწის, უზნეობის პროპაგანდირება და ტირაჟირება. და მე კიდევ ერთი თხოვნით მინდა მიმართო იქ მისულ ხალხს, ვინც იქ მივა. ძალიან მინდა ვთხოვო. ეყოთ მათ სამოქალაქო გამბედაობა, ან არ მივიდნენ საერთოდ და პროტესტი გამოხატონ ამ ფილმის მიმართ, ან არა და ის შეძენილი ბილეთები დააბრუნონ უკან, ან დახიონ და გადააგდო. 4 საათზე ვიკრიბებით ვერის ბაღში. ანუ ის ხალხი, ვის თბილისში ვაპროტესტებთ და 5 საათზე არის შეკრება ბათუმში. ის ხალხი, რომლებიც ჩვენი ესე ვთქვათ, მხარდამჭერები არიან სამეგრელოს რეგიონიდან, გურიის რეგიონიდან, იმერეთის რეგიონიდან, პლუს ემატებიან თვითონ ბათუმლების და აჭარლების და ისინი აპროტესტებენ ბათუმში. შორმა ის გვექნება, რასაც სიტუაცია მოვიტანს ახლა იმ რაღაცა ჩაფიქრებულს, რაც ჩვენ გვაქვს, აქ ვერ გავს. ჩვენი მიზანი ეს არის, რომ არ შედგეს და როგორც მინიმუმ გაპროტესტდეს. გეგმა არის 4 საათზე შეკრება ვერის ბაღში, 5 საათზე ფილარმონიასთან და სხვა ლოკაციებზე. შეგემ გაყოფა 5 ჯგუფად, წასვლა კინოთეატრებში, შეღწევა ძალადობის გარეშე დარბაზებში და ჩაშლა. ჩვენ ვაპირებთ შიშველი ხელები, ჩვეულებრივ შესვლას იმ კინოთეატრში, ისე რომ პოლიციას ხელი არ დავარტყათ. ნუ აი ჩვენი დატყნის მიღების ხარჯზე დაუშვათ ვიყავენ ჯოხებს, მივდივართ და მაინც ბოლო-ბოლო ყველას ვერ დაგვატყავენ ჯოხებს და შევალ. ჩვენ
საქართველოს მოსახლეობას ვაძლევთ იმის გარანტიას, რომ ამ ფილმის ჩვენება არ შედგება. ჩვენ მივოქმედებთ აბსოლუტურად მშვიდობიანად, ჩვენ ვართ აბსოლუტურად შიშველი ხელებით, მშვიდობიანი დემონსტრანტები, მაგრამ გვაქვს ჩვენი ეფექტური მეთოდები, რომელი ეფექტური მეთოდებითაც ჩვენ ჩავშლით ამ გარყვნილების პროპაგანდისტული კინოს ჩვენებას. არ მივცემთ კინოს ადმინისტრაციას და ამ ფილმის მესვეურებს ამ ფილმის გაშვების საშუალებას. ჩვენ გავუკეთეთ ბლოკირებას მათ. მაშასე რადიკალური ჯგუფის წარმომადგენლები დაახლოებით 4 საათისთვის შეიკრიბებიან ვერის ბაღში და სწორედ ამ ტერიტორიიდან მსვლელობით სწავლენ უკვე კინოთეატრ ამირანისკენ. როგორია მათი გეგმები ამ ეტაპზე უცნობია, როგორ აპირებენ ფილმის პრემიერის ჩაშლას. დღეს სანდრო ბრეგაძე საზოგადოებას დაპირდა, რომ ვერც ერთი მაყურებელი ამ ფილმს ვერ იხილავს. პირდაპირ ეთერში გიორგი კიკაბიძე საუბრობდა. ფილმი შინაარსი, რომლის ჩვენებაც ჯერ არ შემდგარა და დასასწრებად ყველა ბილეთი გაყიდულია, პრემიერას გააპროტესტებენ ბათუმშიც. ამ დროისთვის კინოთეატრ აპოლოსთან ფილმის ჩვენების შესახებ საინფორმაციო ბანერი გამოკრული არ არის. კინოთეატრის მენეჯმენტი განმარტებებს არ აკეთებს. ბანერი ფილმის პრემიერა დღეს რატომ არ არის გამოკრული? რატომ არ არის გამოკრული ბანერები? არ გაქვთ ინფორმაცია ბანერი რატომ არა გარეთ? ისე ფილმის პრემიერა დღეს და თუ გაიყიდა ბილეთები, ყველა გაყიდულია ბილეთი საერთოდ. როდესაც ფილმის იდეა გასაჯაროდა, საქართველოდან საფრთხის შემცველი მუქარები მივიღე. ფილმის დაჩვენ ვიცეკვეთ რეჟისორი ლევან აკინი ამერიკის ხმის მიერ მომზადებულ სიუჟეტში იმ პრობლემებზე საუბრობს, რომელიც ფილმის გადაღებების დროს შეექმნა. როგორც რეჟისორი ამბობს, ფილმისთვის მოცეკვავეს ქართულ ნაციონალურ ანსამბლში ეძებდა, თუმცა ანსამბლის ხელმძღვანელმა უთხრა, რომ ქართულ ცეკვაში გეი წყვილები არ არიან. ფილმი დაჩვენ ვიცეკვეთ დავით შუბლაძის ისტორიის შთაგონებით შეიქმნა, ახალგაზრდის, რომელსაც შოხაში გეი ქორწინების გამო ქვეყნიდან გაქცევა მოუხდა. როგორც ამერიკის ხმასთან დავით შუბლაძე ყვება, სამშობლოში თავი უსაფრთხოდ ვერ იქრძნა. გადაღებებისას როგორღაც ფილმის რეალური სიუჟეტის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა და მუქარები მივიღეთ, ციცოცხლისთვის საფრთხის შემცველი მუქარები. პრობლემები შეგვექმნა მაშინაც, როცა ფილმისთვის მოცეკვავეს ნაციონალურ ანსამბლში ვეძებდით. ხელმძღვანელს მოუყევი ფილმის შესახებ, რომ სიუჟეტი ორი ბიჭის სიყვარულის ამბავზეა. რატომ ბიჭები, რატომ უყვარდებათ ბიჭებს ერთმანეთი, ეს რა ისტორიაა? კითხა მან და მითხრა, რომ ქართულ ცეკვაში გეი ადამიანები არ არიან. სხვათა შორის ის გაეროს კეთილი ნებისელჩი იყო, მაგრამ უკვე აღარ არის, დაითხოვეს. ერთ-ერთი თანაორგანიზატორი ვიყავი მოვლენების და უფრო, ასე ვთქვათ, მტკივნეულად აღვიქვეს მთლიანად, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი დღეობით კიდევ ცხოვრობს ამ გარემოში, უწევთ ამ ყველაფერთან გამკლავება, უწევთ ამ ყველაფრის დამალვა და მე უბრალოდ გამოვიქეცი იქიდან, იმიტომ რომ აღარ მინდოდა ეს უბედური ცხოვრება, რასაც ქვია. ამ და სხვა თემებზე ვრცლად პირველ საათზე მოგიყვებით, ახლა კი ისევ ნინო არაზაშვილს უბრუნდებით. მადლობ, პირველზე გადმოვალთ თქვენთან, მეთუნა. მანამდე გადაცემა პირველამდე ჯგუფს ჰქონდა საშუალება ყოფილიყო მივლინებული იტალიაში, ჩვენი კამერის ობიექტივში ბევრი საინტერესო თემა მოექცა, მათ შორის ქართველები, რომლებიც საზღვარგარეთ სწავლობენ, ცხოვრობენ და მუშაობენ. სტუდიაში გვერდდება გვანცა ბერუკაშვილი, რომელიც მილანიდან სულ ახლახანს დაბრუნდა. გვანცა, მოგესალმები, რომელ ქართველ ხელოვანს წარმოგვიდგენ დღეს ჩვენს რეპორტაჟში. ნინო, მილანში ჩვენ შევხვდით 25 წლის ქუთაისელ სოპრანოს, რომლის სადებიუტო სპექტაკლი ლასკალას სცენაზე შედგა. ცისანა გიორგაძე და მასთან ერთად კიდევ რამდენიმე ქართველი ლასკალას აკადემიაში სწავლის შემდეგ პირდაპირ იტალიის ოპერის სახლის სცენაზე მოხვდნენ. ჩვენ ერთი დღე ცისანა გიორგაძესთან ერთად გავატარეთ, ჩვენი სიუჟეტით მოგიყვებით 10-მდე შესრულებული როლის და ქართველი სოპრანოს იტალიური ცხოვრების შესახებ. ზუსტად 1 წლის წინ გავაღე აი ეს კარები და აი იმ დღიდან ვიყავი ყველაზე ბედნიერი ადამიანი, იმიტომ რომ ეს არის ლასკალას თეატრი, რომელზედაც ოცნებობს ყველა არა მარტო შევიდეს, არამედ იმღეროს. და მე მქონდა ესეთი შესაძლებლობა, რომ ძალიან ბევრჯერ ვიმღერე ამ თეატრში და ვარ უბედნიერესი ადამიანი.
ვერდის კორსაროს არია, პუჩინის ლაურეატა. როსინის კონკია, შემდეგ კი უკვე ვუდი ალენის მიერ დადგმული სპექტაკლი პუჩინის ჯანის კიკი, სადაც ცნობილ ბარიტონ ამბროჯიო მაესტროსთან ერთად წარსდგა ლასკალა სცენაზე. ჩემთვის 2018-2019 წელი იყო ძალიან წარმატებული ლასკალას თეატრში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტები ვიმღერე. ძალიან ბევრ წარმატებულ ცნობილ მომღერლებთან ერთად. ძალიან დიდი ემოციები მომცა ამ ყველაფერმა. პირველი ნაბიჯებია ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ვამაყობ, რომ აქამდე მოვედი, ესე იგი შემიძლია და შემიძლია უფრო მეტიც. 25 წლის ქუთაისელი სოპრანოს ცისანა გიორგაძის მთავარი მიზანი ემღერა ლასკალას სცენაზე მიღწეულია. დედის ოცნებაც ასრულებულია. პირველი როლის შესრულების შეგრძნებებს ახლაც ემოციურად იხსენებს. საერთოდ პატარა რო ვიყავი, ჩემმა შვილმა უნდა იმღეროს ლასკალაში. ყოველთვის ამბობდა მახსოვს და მე ვეუბნებ დედა კარგი რა, მე ვინ მიმიღებს ლასკალას აკადემია. მაგრამ იმდენად დიდი იყო დედაჩემის მიზანი, რომ მეც გადმომდო და ჩემთვისაც მთავარი მიზანი გახდა ალბათ, რომ მე ლასკალას სცენაზე მემღერა. პირველად ფეხი რო დავადგი, ანუ ლასკალას სცენას, ჩემთვის იყო რაღაც უბედნიერესი დღე მქონდა. მახსოვს, რომ აი უბედნიერესი დღე იყო. ვტიროდი, ვიცინოდი, არ ვიცი, ყველაფერი ერთად მემართებოდა. აი აქ რო დუღდა ყველაფერი, რომ მე ლასკალას სცენაზე ვდგება, იმდენად ბედნიერი ვიყავი. ქუთაისში დაიბადა. დაახლოებით 10 წლის იყო, როცა ოჯახს რუსეთში გადასვლა მოუწია. ბავშვობიდან მღეროდა, თუმცა 14 წლის ასაკში ვოკალისტობა უკვე სერიოზულად გადაწყვიტა. სწორედ ამიტომ გადავიდა საცხოვრებლად მილანში, სადაც უკეთეს ვოკალურ განათლებას მიიღებდა. როცა დავამთავრე კოლეჯი, ჩავთვალე საჭიროდ, რომ უნდა გადმოსულიყავი იტალიაში საცხოვრებლად, კერძოდ პეზაროს კონსერვატორიაში ჩავაბარე და შემდეგ ჩავაბარე ლასკალას აკადემიაში უკვე, სადაც დაიწყო ჩემი პირველი ნაბიჯები. პირველი გაკვეთილი პროფესორ შარლოიანთან ერთად ჩატარდა და მახსოვს პირველი გაკვეთილი გამღერებებით რო დაიწყო, დავიწყე სიცილი. იმიტომ რომ ჩემთვის იყო ეს რაღაც, ეს იყო რაღაც ანუ მიუღებელი. შევასრულე, არ იფიქრო დაგივიწყო ეს რომანსი და ყველაფერი იყო უკვე ვოკალურად, ანუ არაფერს არ ჭირდებოდა შესწორება, არაფერი არ უნდა გამეკეთებინა რაღაც ოპერული ხმა, ეს უკვე იყო. მხოლოდ მე არ ვიცოდი, რომ ეს იყო ოპერული ხმა. საკუთარი თავი ოპერაში იპოვა და დღეს თეატრი მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. სირთულეებს არ უშინდება. ყოველთვის იცის რა უნდა და რისთვის იღწვის. ლასკალას შემდეგ ახლა ახალი მიზნები და მწვერვალები აქვს დასაპყრობი. საოცნებო როლი ჯუზეპე ვერდის აიდაა. თუმცა ფიქრობს, რომ ყველა როლს თავისი ასაკი აქვს. ყველა პერსონაჟს თავისი ფსიქოლოგიური გათვლა ჭირდება და თავისი დრო ჭირდება. რაღაც რეპერტუარისთვის არა ვარ ფიზიკურად მზად, არა ვარ ფსიქოლოგიურად მზად. ძალიან ღრმად როცა შედიხარ იმ როლში. არის ყველაფერი ხდება სულ სხვა სამყაროს ხედავ. ვერ წარმოვიდგენ ცხოვრებას ოპერის გარეშე. სხვა თეატრები იყო ანკონას თეატრში, ოზიმოს თეატრში. ეხლა დებიუტი გავაკეთე თეატრ ოლიმპიკოში, რომელიც იყო პირველი თეატრი საერთოდ მთელ მსოფლიოში, პირველი გადახურული თეატრი. ეს არის მილანის ყველაზე ულამაზესი პარკი, ჩემის აზრით, სადაც ყველაზე ალბათ დიდ დროს აქვატარებ, როცა მინდა რომ დავისვენო, ჩავისუნთქო.
ოცნებობს, რომ საქართველოშიც იმღეროს. იმედი აქვს, რომ ეს დღე მალე დადგება. საქართველო ყოველთვის მენატრება. ყოველთვის ვამბობ, რომ ქართველი ვარ და ვარ საქართველოდან. არც ქუთაისში, არც თბილისში არ მიმღერია და აუცილებლად მინდა რომ ვიმღერო საქართველოში. მანამდე კი შორიდან მილანის ქუჩებიდან უმღერის მონატრებულ სამშობლოს. უძიროთ ლურჯი ხალასი, სწორედ ისეთი როგორც შენია. ნაიარევი წარსულის, ნანგრევი ნარი ხალასი, ჯაღარასავით შემოგრჩენია. თბილისო, მზის და ვარდების მხარეო, შენოთ სიცოცხლეც არ მინდა. სად არის სხვაგან ახალი ვარაზი, სად არის ჭაღარამთაც მინდა. ქართველი სოპრანო ცისანა გიორგაძე ერთ-ერთია, რომელზეც მოვამზადეთ რეპორტაჟი. მომდევნო კვირაში იტალიაში მცხოვრები კიდევ რამდენიმე წარმატებული ქართველის ისტორიას მოგიყვებით. მადლობა გვანცა ბერუკაშვილმა წარმოადგინა რეპორტაჟი მილანში მოღვაწე, იტალიაში მოღვაწე ქართველ მომღერალზე. ახლა გადავერთოთ ჩვენს შემდეგ თემაზე, რომელიც უკავშირდება პირდაპირ ჩართვაში ახლა რამდენიმე წუთში გავარკვევთ, რომ ან ეროვნული მუზეუმის ფრთის ქვეშ, ან საზოგადოებრივ საწყისებზე ახალი ინიციატივა ქვეყანაში ეროვნული სამხედრო მუზეუმის შექმნას ეხება, რომელმაც რამდენიმე თანამოაზრე გააერთიანა. საპრეზენტაციოდ ადგილით შეარჩიეს და მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში სახელწოდებით რესპუბლიკის მხედრები ამ იდეის გარშემო მოძიებული ექსპონატებით გამოფენაც გამართეს. ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება სანდრო ცხვარაძე, რომელიც ამ თემას წარმოგვიდგენს დღეს. სანდრო, რას მოიცავს ეს პროექტი? მოგესალმები ნინო, სიმბოლურია რომ ამ თემაზე საუბრისას ჩვენ სწორედ ახლა ვდგავართ მოსწავლე ახალგაზრდობის შენობის წინ, ვინაიდან აი ეს შენობა არაერთი კუთხით უკავშირდება საქართველოს პირველი რესპუბლიკის ისტორიას, კერძოდ 1918-1921 წლებში, როდესაც საქართველომ 3 წლის განმავლობაში მოიპოვა დამოუკიდებლობა, სწორედ აქ მდებარეობდა მთავრობის სასახლე, ასევე სახალხო გვარდიის შტაბი და რაც მთავარია 1918 წელს სწორედ ამ შენობაში გამოცხადდა დამოუკიდებლობა. სწორედ ამ პერიოდის მებრძოლთა არტეფაქტები, დროშები, იარაღები და სხვა ატრიბუტიკა წარმოადგინეს გამოფენაზე სახელწოდებით რესპუბლიკის მხედრები, რომ ეს გამოფენა ახლახანს ჩატარდა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში და სწორედ ამ გამოფენაზე გაჟღერდა პირველად სამხედრო მუზეუმის შექმნის იდეაც. ვინ არიან ამ მუზეუმის შექმნის იდეის ინიციატორები და მათი ხედვით რა კონცეფცია უნდა ჰქონდეს მუზეუმს, ახლა ჩვენი ჩართვის სტუმართან ერთად გავარკვევთ. თამარ ბელქანია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ქალბატონ თამარ. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რა მასალა გაქვთ თქვენ, რაც შეიძლება რომ მუზეუმისთვის იყოს შესაფერისი და საკმარისი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ერთია რომ გამოფენა გაიმართოს, მაგრამ დამეთანხმებით რომ ის რაც გამოფენაზე, ექსპოზიციაზე გამოიფინება, არ არის საკმარისი მუზეუმისთვის. აი რა მასალას ფლობთ თქვენ? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმები პირველის მაყურებლებს. ჩვენ ნამდვილად გავართ ისტორიულ ადგილას, ისტორიულ დღეს, როგორც ირკვევა, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ილია ჭავჭავაძე დაიბადა 2 საუკუნის წინ. ჩვენს პირდაპირ, თქვენი საუბრეთ ამ შენობაზე, პირდაპირ არის მთელი მუზეუმების, ესე ვთქვათ, მაგრამ საქართველოში არ არის სამხედრო მუზეუმი. არა და ჩვენი ისტორია მთლიანობაში ამას მოიცავს, რომ ეს არის ბრძოლების ისტორია და ეს ყველაფერი შემდგომ ასახვას პოვებდა არა მხოლოდ არქიტექტურაში, არამედ კულტურაშიც, ხო? კერძოდ ცეკვაშიც, იმიტომ რომ თუნდაც ცეკვაში, რაც დღეს ძალიან აქტუალურია, მნიშვნელოვანი იყო, რომ ყველა მოძრაობა არის საბრძოლო ილეთი. აი ის, რომ ჩვენ არა გვაქვს საბრძოლო ხელოვნების მუზეუმი, ეს არის ჩვენთვის მთავარი სატკივარი.
შევიკრიბეთ ადამიანები, რომლებსაც ეს თემა მაშინ ადრეც გვადარდებდა და ეხლაც გვადარდებდა. ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინიციატივა, რომელიც დროთა განმავლობაში ჰქონდათ ადამიანებს და ვერ მივისაკუთრებთ ამ იდეას, ჩამოყალიბდა რაღაც საინიციატივო ჯგუფი, რომელშიც შედიან ისტორიკოსები, მაგალითად დიმიტრი სილაქაძე, სწორედ პირველ რესპუბლიკაზე მუშაობს, მაგალითად ბატონი მიხეილ ბახტაძე, რომელიც ამჟამად პოლონეთშია და სწორედ ამ თემაზე მუშაობს. ძალიან მნიშვნელოვანი პერსონა არის აი ამ ამბავში პაატა გიგაური, რომელიც სამხედრო ლეგიონის ხელმძღვანელია და მან ჩაუყარა საფუძველი იმას, რომ თუნდაც ტაბახმელაზე და ჩვენმა მაყურებელმა იცის ტაბახმელას მნიშვნელობა, ისტორიული მნიშვნელობა, ჩაატარეს რამდენიმე არქეოლოგიური გათხრები და აღმოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი არტეფაქტების საიმისოდ, რომ ჩვენ ჩაგვეტარებინა პირველი გამოფენა, სადაც განაცხადს გავაკეთებთ. ეხლა რა იყო წარმოდგენილი? წარმოდგენილი იყო სამხედრო ისტაბლიშმენტის ფოტოები ორენოვანი ანოტაციით. ანუ ჩვენ არ ვიცნობთ ადამიანებს, ვინც იმ პერიოდში იბრძოდა და დღევანდელი დღე მოიტანა. იყო მათი სამკერდე ნიშნები, სამხარე ნიშნები, იყო მათი პირადი ნივთები, ასევე იყო იარაღი, რომელთაც იბრძოდა პირველი რესპუბლიკა. ძალიან ტყვია წამალი, ეს ყველაფერი აღმოაჩინეთ ეხლა ხან. თუმცა მუზეუმი მუდმივ შევსებას საჭიროებს ალბათ ამ კუთხით. აი სად მოიძიებთ კიდევ დამატებით მასალას, ოჯახებში ჩამოივლით, ასე ვთქვათ, თუ აი ვინ იქნება თქვენი მასალის წყარო? მოდით ესე ვთქვათ რა, ეს არის ჩვენი ინიციატივა, რომ სახელმწიფო დაინტერესდეს. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს პრეროგატივა, იმიტომ რომ მას გააჩნია, აი, ჩვენს წინ არის უმდიდრესი მუზეუმი, სადაც არის დაცული ბრძოლის კულტურა მთლიანობაში. ეს თუ ჩვენ არ გავაერთიანეთ სხვადასხვა უწყებებიდან და თავი არ მოუყარეთ ეროვნულ მუზეუმში, ჩვენ არათუ ისტორია არ გვეცოდინება, ჩვენ არ გვეცოდინება საიდან მოვდივართ, ანუ დღესად ვართ და სამომავლო განვითარების ორიენტირები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების გვერდში დგომას და მე მაყურებელს ვეთქვი, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნებში, მაგალითად ესტონეთში როგორ არის აწყობილი. სახელმწიფომ განაცხადი გააკეთა, რომ მას სურს და ეს არის სახელმწიფო ნება, რომ იყოს სამხედრო მუზეუმი. აი თუნდაც აქ არის ოკუპაციის დარბაზი მხოლოდ, რაც არ არის. აი ამაზე მინდა კითხოთ მუზეუმი ახსენეთ და ქუჩის გადაღმა არის ოკუპაციის დარბაზიც. ეროვნული მუზეუმი თვითონ არაერთ მუზეუმს აერთიანებს და აი თქვენ რამდენად რეალისტურად გესახებათ, რომ ეს მუზეუმიც შეიერთოს, ასე ვთქვათ, მაშინ როცა ოკუპაციის მუზეუმი და დარბაზიც არსებობს, მაგრამ ისეთ სათანადო ინტერესს ჯერჯერობით საზოგადოებაში ვერ პოვებს. სანდრო, ნათქვამია, მუჰამედი როცა არ მივიდა, მთა მივიდა მუჰამედთანო, ხო? თას თუ შეუძლია დაიძრას, ჩვენი სამუზეუმო კულტურა ძალიან დიდი ხნის ისტორიას მოიცავს. და პირველი მუზეუმი, როდესაც თუნდაც დიმიტრი შევარნაძის დროს ჩამოყალიბდა, ის გულისხმობდა კავკასიაში მოძრავ მუზეუმს და იმ პერიოდში, როდესაც არ იყო ესეთი განვითარებული სატრანსპორტო, ესე ვთქვათ, ცხოვრება, თუმცა მაშინაც საქართველოს ამით გამოირჩეოდა, ამ მუზეუმი დადიოდნენ. ეს მუზეუმი ძალიან საინტერესოა, თუმცა არის ძალიან ლოკალური და ისიც არის დარბაზი. ამიტომ საჭიროა მისი გაფართოება, მუზეუმის სტრუქტურის გადაწყობა ადამიანის მოთხოვნილებებზე და თუ ადამიანები არ დადიან, იმიტომ რომ ჩვენი ისტორიის რეპრეზენტაცია არ გვაქვს. ჩვენ არ გვაქვს ხელშესახები ისტორია, რომელსაც შევეხები და ვიგრძნობ. საუკუნეების განმავლობაში ყალბდებოდა ჩვენი ისტორია, ამიტომ ჩვენ გვჭირდება რეალური ისტორია, რომელთაც გავაანალიზებთ და წერტილს დაუსვათ თუნდაც ბოლშევიზმის ეპოქას. და აქ კიდე საუბარი არის მთელი მხედრობის ისტორიაზე. ანუ ჩვენ არც პროპაგანდა გვაქვს ამის. ამიტომ ყველაფერი სამკაული გახდა. ის რომ სამხედრო მუზეუმი ქვეყანას არ აქვს, ეს არის ჩვენი ქვეყნის სირცხვილი. ეს ერთი და მეორე, როდესაც ბალტიისპირეთმა შეაფასა ეპოქა, ის გამოვიდა და თქვა, თქვენ უნდა იყო ჩართული ამ ისტორიაში, ამიტომ ყველა ის ადამიანი, ვისაც რაღაცა ქონდა და ასოცირდებოდა კონკრეტულ ისტორიასთან, კონკრეტულ მებრძოლეებთან, მათ მიიტანეს და ყველას ქონდა იმის განსხვავება, ეს იყო ეროვნული. ანუ ეროვნული ნიშნავს, რომ მთელი ერი არის ჩართული. ეს არის მთავარი და მე იმედს ვიტოვებ, რომ სახელმწიფო დაინტერესდება და გვექნება სამხედრო მუზეუმი. დიდი მადლობა. ეს მუზეუმი უნდა იყოს ეროვნული და სახელმწიფო უნდა დაინტერესდესო, ასეთი მოსაზრებები აქვთ ინიციატივის ავტორებს და ისინი ახლა თანამოაზრეების ძიებაში არიან და ვინ იცის, შესაძლოა ჩვენი გადაცემა კიდევ ერთი ახალი მუზეუმის შექმნის სათავეებთან აღმოჩნდეს. ეროვნული სამხედრო მუზეუმის შექმნის ინიციატივაზე გვიამბობდა პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტი სანდრო ცხვარაძე. ახლა კი მე მგონი ბაჭი ვასწრებთ, რომ შენ გვიამბო ერთი ამბავი. კი ბატონო, მეგობრებო. მოკლედ, სასაცილო ამბავი გიამბოთ ახლა. კომპანია კავეარმა ახალი iPhone 11 Pro Discovery Solarius-ი ძალიან დიდი სახელია გამოუშვა, რომელიც არის ოქროსი.
არის ოქროს кейსით დამზადებული და ღირს $70,000. ასევე არის შავი მოდელი, რომელიც ოქროსი არ არის და ის ღირს უფრო ძვირი, ღირს $71,520. ანუ რა მოხდა ახლა? მის кейს შიგნით ჩამონტაჟებული აქვს ოქროსფერია და შიგნით აქვს ჩამონტაჟებული საათი, ჩვეულებრივი მექანიკური საათი, როგორც ხელზე გვიკეთია ხოლმე და სრულიად არის ძვირფასი ოქროდან შემდგარი, ამიტომაც ასეთი მაღალი ფასი. გაყიდვაში ის ინტერნეტში მოიძებნება, მაგრამ ამ კომპანიას აი ეს ექსკლუზიურად აქვს ეს უფლება მოპოვებული, რომ ასეთი რაღაცა გააკეთოს Apple-ის პროდუქციასთან მიმართებით. რაც ცოტა სიგიჟად მომეჩვენა და მინდოდა რომ გამეზიარებინა თქვენც, რომ არსებობს საათი iPhone-ი, რომელიც ასევე ოქროსია და ღირს $70,000. ირონიული ის არის, რომ iPhone-ს საათი შიგნით ისედაც აქვს. ხო, მაგრამ ხა მე რა ტელეფონი შემოვიდეს, იმათ ეკითხა ხელზე საათს ძალიან იშვიათ გამონაკლისებში ვხმარობ, იმიტომ რომ მართლა რამდენი საათი უნდა ატაროთ თან, მაგრამ როგორც აქსესუარი ნამდვილად ძალიან კარგია ზოგჯერ რაღაც კოსტიუმისთვის, მით უმეტეს თუ ის რაღაც ქართულ დიზაინთან არის ასოცირებული, ხა ალბათ რაღაცა ირივი მინიშნება გამომივა, მაგრამ ასეა ეს კიდევ უფრო საამაყო. ახლა მოდით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე საშიშ თამაშებზე ვისაუბრებთ და მიიღებთ კონკრეტულ ინსტრუქციებს, როგორ არ უნდა გამოგეპაროთ თუ თქვენი შვილი ასეთ სახიფათო თამაშია ჩაბმული. რამდენიმე წუთში ბრუნდებით სტუმართან ერთად პირდაპირ ეთერში. და ახლა ჩვენ თავარ თემით ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის თამაშები, საშიში თამაშები, მათ შორის მომო. როგორ დავიცვათ ბავშვთა უსაფრთხოება და მათი უფლებები ციფრულ სამყაროში? როგორ უნდა მივხვდეთ ბავშვის ქცევის მიხედვით, რომ შესაძლოა რეალური საფრთხის წინაშე ვიყოთ? რა მართულ თამაშებთან შეიძლება საქმე გქონდეს ჩვენ შვილებს? სადაც კიდევ უფრო შემცირდა ასაკობრივი, სამიზნე ჯგუფი და თინეიჯერობამდე უკვე 8-9 წლის ასაკის ბავშვებზეა გათვლილი ინსტრუქციები. რითაც ისინი მარტივად ერთვებიან პროცესში. მომო ახალი გამოწვევა გამოჩნდა ქსელში, რომელიც ადვილად ხელმისაწვდომია WhatsApp-შიც და უკვე Viber-შიც. ის ლურჯი ვეშაპის ტიპისაა, თუმცა ციფრულ რეალობაში უამრავი სხვადასხვაგვარი გამოწვევებია, რომელიც ტელეფონით თუ კომპიუტერით სარგებლობისას ხვდებათ ბავშვებს. თემაზე დღეს ციფრული მოქალაქეობის ექსპერტთან, მარიკა სიხარულიძესთან ერთად ვისაუბრებთ. ქალბატონ მარიკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რა თამაშია ეს? ეს არის ეგრეთ წოდებული მართული ძალადობრივი თამაში, ანუ თამაში, რომელიც დამყარებულია კურატორის ურთიერთობაზე მონაწილესთან და ძალიან ადვილად ხდება მცირეწლოვანი ბავშვების, მათ შორის, როგორც თქვენ ახსენეთ, 8-დან 12 წლამდეა მომოს გამოწვევის სამიზნე ჯგუფი ძირითადად, როგორც ასე ვთქვათ, ადასტურებს მოკვლევა ამ მიმართულებით და ზოგადად არის დიახ, ეს არის ლურჯი ვეშაპის ტიპის თამაში სინამდვილეში. აი ჩვენ ხო ხედავთ ამ პერსონაჟს, ხო, რომელიც აშკარად რაღაც საშიში გაუმეტყველების არის. დიახ. და მიუხედავად, თქვათ, არ ვიცით, რა ვიცით იმის შესახებ, ბავშვები როგორ რეაგირებენ ასეთი ტიპის პერსონაჟებს გამოჩენაზე? ამ ტიპის პერსონაჟები რეალურად რაღაცნაირი ერთგვარი გამოწვევა მოზარდებისთვის და ისინი ძალიან ადვილად რეაგირებენ, ძალიან ინტერესს ერთვებიან მათთან დიალოგში. ეს გათვლა ალბათ არსებობს იმ ადამიანების მხრიდან, რომლებმაც ეს პერსონაჟი შექმნეს. ძალიან ბევრი საშიში პერსონაჟი, ჰორორ პერსონაჟის ნაერთია ეს პერსონაჟი, სიამდვილეში ხა აქ არ ჩანს, ანუ ადამიანის მკერდი, ქალის მკერდი და ქათმის ხელები აქვს ამ მომოს და ასე ბევრი გმირის ნაერთია უარყოფითის და ბავშვები ამას ადვილად ცნობენ და ეს არის რეალურად გათვლილი იმ ბავშვებს, რომელსაც ცოტა უფრო პროტესტისკენ მიდრეკილი, ასე ვთქვათ, უბერტული საწყისი ასაკი აქვს, გარდატეხის ასაკის, ასე ვთქვათ, საწყისი ეტაპი, ან უფრო პატარები, რომლებიც ერთობიან ამით რეალურად და ძალიან ადვილად შედიან დიალოგში ამ პერსონაჟთან. აი მსგავსი ტიპის თამაშების სად არის ყველაზე დიდი ნაკადი? ანუ მე მაგალითად მინახავს მომსწრე ყოფილვარ ბავშვი, რომელიც ვთქვათ YouTube-ზე უყურებს რაღაცა საბავშვო ვიდეოს, ამომხტარა ასეთი ტიპის თამაშის რეკლამა, რომელსაც ავტომატურად აწვევი
შედიხარ და იძირების სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. სინამდვილეში უშუალოდ YouTube-ზე რომ ვილაპარაკოთ, ეს ასე ვთქვათ, მეგა კონცერნი ინტერნეტის და ვიდეოების პორტალი უზარმაზარი იღებს იმ პასუხისმგებლობას, რომ ამ ტიპის ვიდეოები, ასე ვთქვათ, წაშალოს იმ სივრციდან, რომელიც მას გააჩნია, არ გაავრცელოს. ამის პასუხისმგებლობა YouTube-ს, Instagram-ს, ამ ტიპის ორგანიზაციებს აქვთ, თუმცა რა თქმა უნდა, სანამ მოხდება მისი იდენტიფიცირება შინაარსობრივად, ცალკეულ წარმოიდგინეთ რა რაოდენობის ვიდეოები იტვირთება ყოველწამიერად. იქ რა თქმა უნდა, ამის თვალის მიდევნება ძნელია. რეალურად ლაპარაკია იმაზე, რომ არც დგას საკითხი ისე, რომ ინტერნეტი შევზღუდოთ და ბავშვები ასე ვთქვათ, არ მიუშვათ მასთან. ეს არ გამოვა, ეს თანამედროვე რეალობაა და ამას უნდა შევეგუოთ პირიქით. რაღაცნაირად ამის მართვა და კალაპოტში ჩაყენება უნდა ვისწავლოთ ალბათ ყველამ ერთად. პასუხისმგებლობა არ არის მარტო მშობლებზე, ეს არის ზოგადად საზოგადოების საკითხი. ალბათ ცნობიერება ერთად უნდა ავიმაღლოთ ყველამ, მათ შორის სკოლამ, მათ შორის მშობლებმა, მათ შორის ტელევიზიებმა, თუნდაც ამ მიხარია, რომ დღეს ამაზე ვსაუბრობთ და თქვენ დაინტერესდით ამ თემით. როდის და როგორ უნდა იფხიზლოს მშობელმა? აი, გასაგებია, რომ როდესაც მშობელი ხვდება, რომ რაღაცა ძალიან ჩაძირულია, ძალიან დამოკიდებულია ბავშვი იმაზე, რაზეც უყურებს. დიდ დროს ატარებს. შენ აქცევ ყურადღებას მეტნაკლებად იმას, რომ რაღაცა ერთი და იგივეთი არის შეპყრობილი, ანუ ერთი და იგივე რაღაცა მოგზაურობს, კონკრეტულ დავალებებს ასრულებს, შესაძლოა ვიღაც ბებია, რომელსაც რაღაცა ნაღმები აქვს და უნდა აფეთქოს რაღაცა ადგილები, ხო? თქვათ და როგორც წესი, როგორც კი მშობელი ამაზე გაამახვილებს ყურადღებას, ბავშვი გრძნობს საფრთხეს, რომ მე ხამ თამაშს დამიშლიან, ან შეიძლება ტელეფონი ჩამომერთვას. როგორ იქცევა ბავშვი და როდის უნდა იყოს მშობელი ყველაზე მეტად ყურადღებით? აი, რა შეიძლება მოგვატყუოს, ან გითხრას, რომ არა, მე არაფერს ისეც არ უყურებ. როგორ მივხვდეთ? იდეაში ამ ტიპის, ასე ვთქვათ, მართული ძალადობრივი თამაშები დამყარებულია ძირითად კომპონენტზე. ეს ძირითადი კომპონენტი განხილავთ ის, რომ ანუ მშობლებს და სკოლას და ავტორიტეტებს ჩამოაშალონ ბავშვი პირველ რიგში, როცა ხდება მისი ეგრეთ წოდებული ზომბირება და მიყვანა იმ მდგომარეობამდე, რა ასე ვთქვათ, მიზანიც აქვთ ამ ადამიანებს, ამ კურატორებს, ამ თამაშის შემქმნელებს და არაერთი სურათი გვაქვს ისეთი, როგორც ვთქვათ, ტრაგიკული სინამდვილეში ძალიან, მათ შორის ჩვენ ქვეყანაში და არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, ძალიან ბევრგან. ანუ იდეა არის იმისი, რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, შევზღუდოთ ბავშვის ურთიერთობა, ემოციური კონტაქტი, კავშირი მშობლებთან და სკოლასთან, ავტორიტეტებთან, მასწავლებლებთან და ასე შემდეგ. სინამდვილეში ხშირ შემთხვევაში მეგობრებთანაც, რომლებიც, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად დადებითი კალაპოტისკენ უბიძგებენ ბავშვებს. ამიტომ როგორც კი ბავშვს შევატყობთ, რომ რაღაცნაირად ის ბევრ საათს ატარებს, მათ შორის გვიან საათს, ანუ ღამის საათებში, ასე ვთქვათ, იყენებს მობილურ ტელეფონს თუ სხვა, არ ვიცი, რაც აქვს, ხელთ რა გაჯეტიც აქვს ოჯახში, რას უზრუნველყოფს მისი ასე ვთქვათ, ოჯახის წვდომა ინტერნეტთან, თუ შევატყობთ ამას, განსაკუთრებით ღამის საათებში, თუ შევატყობთ იმას, რომ ბავშვი არის ოდნავ აგრესიული, ან ჩაკეტილი, ან მეტად, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ზღუდავს კომუნიკაციას მშობლებთან, აქ აუცილებლად უნდა შემოკვრათ შიშის ზარი, ხა არ მინდა არავის დაშინება, მაგრამ ასე იწყება ეს ყველაფერი, ეს უნდა ვიცოდეთ, როგორ ხდება რაღაცნაირად იზოლირება მშობლებისგან და ზოგადად ნებისმიერი და როგორი ფორმის უნდა იყოს ეს შიშის ზარი, რასაც ვთქვით? ეს შიშის ზარი ალბათ უნდა იყოს პირველ რიგში, ძალოვან უწყებთან აუცილებლად უნდა მოხდეს კომუნიკაცია, უნდა მოხდეს ფსიქოლოგთან ურთიერთობა, შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს სკოლაში, სკოლას აქვს შესაბამისი ბერკეტები, მანდატური სამსახური არსებობს, ანუ მანდატურის უწყება არსებობს სკოლაში, რომელსაც შესაბამისი მიმართვიანობა აქვს იმ ორგანოებთან, ვინც უნდა ჩაერთოს ამ დროს და ანუ ყველა ერთად უნდა შევეცადოთ, რომ ბავშვი, რომელიც რაღაცნაირად საშიშ ნიშნებს შევატყობთ ბავშვს, ის ბავშვი აუცილებლად დროულად იქნას გამოაშკარებული მისი დამოკიდებულია მსგავს თამაშზე. სინამდვილეში ეს თამაში არის უამრავი, მისი შეზღუდვა არის ძალიან რთული, წვდომა, ანუ არ არსებობს არანაირი ბერკეტი.
იმ შემთხვევაშიც კი თუ კი მშობლები დაუშვათ შესაბამის ფილტრებს ხმარობენ იმ საძიებო სისტემებს, რომელსაც არსებობს და შემთხვევაში ამას არაკეთებენ ადამიანების შინ, მაგრამ კარგია რომ ეს გააკეთონ და შეუზღუდონ გარკვეულ პორტალებზე ზრდობა, მაგალითად თუ კი სოციალურ ქსელებში არის მოზარდი ჩართული, ნებისმიერ სოციალურ ქსელში, ნებისმიერ ჯგუფში შეიძლება ვიღაცა შემოვიდეს, გამოუგზავნოს, ასე ვთქვათ. მოწვევა დაიმატოს, ხო, ანუ ეს არ არის მართვადი პროცესი, ამის თვალის მიდევნება ამაზე ფაქტობრივად არის წარმოუდგენელი. არა, მით უმეტეს, როდესაც ვსაუბრობთ, რომ ეს თამაში, მაგალითად, ამ შემთხვევაში მომო, უკვე WhatsApp-ში და Viber-შიც კი ხდება. კი, არსებობს არსებობს Viber-ში და WhatsApp-ში მისი, ასე ვთქვათ, გამოჩენის შემთხვევები დაკონტაქტების მოზარდებთან, ასევე Facebook ჯგუფებში. ეს სამი გზა არის ჯერჯერობით ამის მართვა. ანუ განსხვავებით იმ თამაშებისგან, რომლებიც ასე თუ ისე იდენტიფიცირებულია ავტორები და იქ შესაბამისი ზომები მიღებულია დაპატიმრებულები არიან ადამიანები სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის რუსეთში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ინდოეთში. ლურჯი ვეშაპის ავტორი ხო დაიჭირეს, მაგრამ სისტემა მაინც მუშაობს. ლურჯი ვეშაპის მაგვარი იმდენი გაჩნდა მერე და ისე ადვილად იტაცებენ ამ ტიპის ადამიანებს, ამ აზროვნების ადამიანები ამ თამაშებს და იმდენად მერე დახვეწილია ამ თამაშებში, ასე ვთქვათ, დავალევების და კითხვების და ანუ ფაქტობრივად რაღაცნაირად მოზარდების მართვის ინსტრუმენტები, რომ მართლა ვერ მიადევნებ თვალს. მართვის ინსტრუმენტია ისიც, რომ თამაში გამაღვიძე 4 საათსა და 20 წუთზე, ასეთი მოწოდებით. ესეთი ცალკე თამაშიც არსებობს, ცალკე გამოწვევაც ეგეთ წოდებული და სინამდვილეში არის გათვლა იმაზე, რომ აი ამ დროს ამ მონაკვეთში, ნუ ხალბათ 5 წუთი ღამის ეს ის დრო არის, როცა განსაკუთრებულად ადვილია, ანუ ძალიან ღრმა აზილში მყოფი მოზარდის მართვა, თუ კი მას გააღვიძებ ამ დროს, მას ნებისმიერ ტიპის დავალებას შეასრულებინებ აი ამაზეა საუბარი. თანამდროს ყველას ძინავს ოჯახში ესეც გასაგებია ყველას ძინავს ამ დროს. ანუ ეს ერთი თამაში არ არის ხო კონკრეტული, სადაც თავმოყრილია ეს ყველაფერი, სხვადასხვა 130-მდე ამ ტიპის ეგრეთ წოდებულ ჩელენჯს, გამოწვევას ითვლის, ну ამ წუთას, ასე ვთქვათ, ის ჯგუფები, რომლის ამაზე მუშაობენ, ჯამშერს 130-მდე. ტიპობრივად მსგავსია ყველა, დაახლოებით 50 ტიპის, ანუ 50 დღე და 50 დავალება ახome ხშირად. მომოს შემთხვევაში ეს ასე არ არის, მომო უბრალოდ შემოდის ჩატში, დიალოგში და რაღაცებს აკეთებინებს ბავშვს. ну შეიძლება იყოს შეჭამენ ნაყინი მსგავსი დამალებიდან დაიწყოს ყველაფერი და დამთავრდეს იმით, რომ გადახდი ფანჯრიდან. არ მინდა არ ვსდაშინება, მაგრამ ну გვიწევს ასე ვთქვათ, ზუსტად ვთქვათ, რეალურად აღწეროთ ის რაც ხდება. სტატისტიკურად რა ვიცით, ანუ რამდენი შემთხვევა იყო ასეთი ტრაგიკული? საქართველო მოით ასე ვთქვათ, მოხსენიებულია 50 ქვეყანა არის ცნობილი ოფიციალურად დეკლარირებული ამ თამაშების არსებობის შესახებ. იქ ალბათ კიდე უფრო ღრმად რო ეძებონ, ასე ვთქვათ, შესაბამისი ორგანოებმა და გამოძიება სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, სხვა მხრიდან რომ მოხდეს, ალბათ მეტიც არის. ჩვენ ვართ დასახელებულები, მოდით ასე ვთქვათ, ამ ქვეყნების რიგში და ერთ-ერთ პირველ ათეულში. ანუ 50 დავალებას რო იძლევაო დაახლოებით საშუალოდ, ხო? აი ნაყინი, მირთვი ნაყინი ერთ-ერთი დავალება, ხო, თითქოს რაღაცა ისეთი. აი რა ტიპის დავალებები შეიძლება ამას მოყვეს იმ ფინალამდე, რაც თქვენ თქვით და თქვენ რაც დღეს მაყურებელს უთხარით, ეს არის ზუსტად ამაფიქრებელი იმისთვის, რომ ვიყოთ ძალიან ყურადღებით. გრენის თამაშობენ, აი ძალიან ბევრი მშობლისგან გავიგე, რომ რა თამაშია ეს გრენი, რაღაცა ეხა დაიწყეს. აი ამ შემოდგომაზე მშობლები ხშირად საუბრობენ, რომ რაღაც ახალი თამაშია გრენი. და მე მივხვდი, რომ ძალიან ბევრმა მათგანმა ჩემს გარშემო არ იცის, რომ ეს სწორედ სახიფათო თამაშია და ეს არ არის უბრალოდ გასართობი თამაში. რა ვიცით კონკრეტულად ამ თამაშზე? გრენის გარდა ძალიან ბევრი ეს არ არის თქვენ. მე რატო ვახსენე გრენი, იმიტომ რომ ეხლა ძალიან პოპულარულია ეს თამაში. მე ვძნობ, სულ მესმის ეს სიტყვა ჩემს გარშემო. ბავშვები, ანუ ადვილად ჩამოწვირთვა თამაში, ამ შემთხვევაში ეს არის აპლიკაცია, ეს არის აკრძალული კრიმინალური რამ, ჩვეულებრივი თამაში, რომ სულ ამრავია ბაზარზე, ასე ვთქვათ, ნებისმიერ ტიპის, ასე ვთქვათ, შესაბამისი სისტემისთვის Android-ი იქნება iOS, OS და ასე შემდეგ. ძალიან ადვილად ჩამოტვირთვადი უფასო თამაშია, სუპერ პოპულარული, არის რაღაცა ეტაპები, როცა მოსწავლე, ასე ვთქვათ, მოზარდი დატოვებულია ბებიასთან
ჩვეულებრივი ყოფითი მდგომარეობა ოჯახში და ეს ბებია მე იქცევა ნელ-ნელა მოსწრად და ებრძვის მას, ანუ ცდილობს რომ გაანადგუროს და რეალურად აი ამ თამაში არის კლასიკური, ასე ვთქვათ, მაგალითი აღწერილი აგრესიული ჰორორ თამაშისა, რომელიც ნელად ძალიან დიდ ფსიქოლოგიურ დახს ასვავს მოზარდს, მიუხედავად მისი ასაკისა, რამდენი წრისაც არ უნდა იყოს. მომო, რომელზეც დღეს დავიწყეთ ჩვენ საუბარი 2016-ში გამოჩნდა, მაგრამ ეხლა გააქტიურდა. ვთქვათ, არ ვიცი, აი რა ჰიბრიდული ომის მექანიზმებთან შეიძლება იყოს საჭირო, როგორც მექანიზმი საჭირო ასეთი ტიპის თამაშები. მე მინდა რომ მხოლოდ იმაზე კი არ ვიფიქროთ, რა სავალალო შედეგით შეიძლება დასრულდეს. თუ არ მივიდა ფინალამდე და დროზე მოვასწარით დასიგნალება, როგორი ხდება ბავშვი, რამდენად ადვილად დამოკიდებულებადი, მართვადი. აი ეს მინდა რომ აუხსნათ მშობლებს ახლა ბოლო შეკითხვაა ჩემი. იდეა ამ თამაშებისა მდგომარეობს იმაში, რომ ალბათ გსმენიათ ლურჯი ვეშაპების, თვითმკვლელობის, ასე ვთქვათ, ფენომენი არსებობს, ლურჯი ვეშაპები, გაურკვეველი მიზეზებით, ჯერჯერობით მესინოთ ახსნილი არ არის, გამოდიან ხმელეთზე, თავს იკლავენ, ასე ვთქვათ, გამორიყვა ხდება მათი ზღვის სანაპიროზე. აი ამ ტიპის, ასე ვთქვათ, რაღაცნაირი მდგომარეობა, როდესაც მასობრივად ხდება ბავშვების თვითმკვლელობამდე მიყვანა. ეს არის იდეა, რომლითაც ხდება, ასე ვთქვათ, ამ ტიპის თამაშების შექმნა და იდეოლოგიურად მართვა. ანუ ეს არის განწმენდასავით იმ სუსტი ტიპის მოზარდებისგან საზოგადოებისა, ეს ვამბობ პათოლოგიური იდეას იმ ადამიანებს, რომლებიც ამაზე მუშაობენ და იმ ადამიანებს დატოვების, რომლებმაც რაღაცნაირად გაუძლეს ამ გამოწვევებს და გამოიბრძმედნენ და აღმოჩნდნენ უფრო ძლიერები ვიდრე სხვები. აი წარმოიდგინეთ, რამდენაირი ტიპის კონტექსტი შეიძლება შეიქმნას აი ამ იდეით. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, მით უმეტეს საინტერესოა ამ თემის გაშლა იმ კუთხითაც, რა უნდა იცოდნენ სკოლაში პედაგოგებმა, რა სიფრთხილებ ვართებთ მათ, როგორ უნდა მოექცნენ ასეთ დროს ისინი კლასს, რომელშიც შესაძლოა ყველა თამაშობდეს ამ თამაშს, ეს კიდევ უფრო რთული შემთხვევაა. მე მინდა გადაგიხადოთ მადლობა ჩვენ ციფრული მოქალაქეობის ექსპერტი მარიკა სიხარულიძე სტუმრობდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროს, რომელსაც გვირდებით აუცილებლად დაუბრუნდები არაერთ გზის. ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა უშაბათამდე 12:15 წუთიდან პირველამდე კვლავ გიცდით ჩვენს არხზე. ნახვამდის.